დაგვიანებული აღსარება, ასე ქვია ღონისძიებას, რომელიც ქალაქ მარნეულის ნომერ 6 საჯარო სკოლაში მოსწავლეებმა სოხუმის დაცემის 25 წლის თავთან დაკავშირებით წარმოადგინეს. Სკოლის მოსწავლეებმა აფხაზეთის თემაზე ლექსები და სიმღერები შეასრულეს. Მოსწავლეების მიერ ასევე შესრულდა სხვადასხვა ნომრები, იყო ემოციები. Ღონისძიებას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი პირები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის, მარნეულის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის, საქართველოს ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენლები და სხვა მოწვეული სტუმრები დაესწრნენ. ღონისძიების ფარგლებში სკოლის ფოიეში ასევე მოეწყო აფხაზეთის თემატიკაზე ფოტო გამოფენა. ძალიან ძნელია დღეს ემოციების გარეშე ისაუბრო. Ახლიურად ის 25 წლიანი ტკივილი, რომელიც დღეს ამ პატარებმა სცენაზე გააცოცხლეს. Ძნელი ამაზე ემოციების გარეშე ისაუბრო, იმიტომ რომ მართლაც არაერთი კაი ყმის სიცოცხლე, არაერთი ოჯახური ტრაგედიის მიზეზი გახდა ის მათამკვლელი ომი, რომელსაც ადგილი ჰქონდა ახაზეთში. Მაგრამ მე მჯერა, რომ ეს თაობა, რომელსაც დღეს სცენაზე პლაკატიც ჰქონდა გამოტანილი, ჩვენ შევცვლით ისტორიას, ისინი მათრაც შეცვლიან ამ ისტორიას, იმიტომ რომ მათი ხელები სულთა სისხლში გაოსურელი და მართლაც ეს თაობა თავის აფხაზ თანატოლებთან ერთად შექმნიან იმ ქვეყნის მომავალს, რომელიც მართლაც იმ ისტორიის საძირკველი იყო, რომელიც ოდით განვე უშენებიათ აფხაზებს და ქართველებს ერთად. და მე იმედი მაქვს, მე მადლობა მინდა გადაუხადო ამ სკოლის პედკოლექტივს, ყველას, ვინც დღეს აი ეს დღე კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ აფხაზეთი და დავიბრუნდა და ჩვენ დაბრუნდებით აფხაზეთში, მით უმეტეს იმ თაობის ხელში, რომელთა აი ეს სულიერი ერთობა და განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ აი ეს ეთნიკური მრავალფეროვნება, რომელიც ჩანს დღეს აშკარად და ეს სკოლას წარმოადგენს, აი ამ სიყვარულით და ეს სიყვარული დაგვაბრუნებს ჩვენ აფხაზეთში. ზუსტად 25 წელი გავიდა იმ ტრაგიკული ომიდან, რომელიც აფხაზეთში მოხდა და დღეს მარნეულში მე-6 სკოლის მოსწავლეებმა ძალიან კარგად გადმოგვცეს ის ემოციები, ის ტკივილი, რომელიც დღემდე გვაწუხებს. და რაც მთავარია, ჩვენ დღეს დავინახეთ, რომ ახალი თაობა ესმის, რომ პირველ რიგში ჩვენ დავკარგეთ ერთმანეთი და პირველ რიგში ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ერთმანეთი. და ამ სიყვარულით და ამ ძმობის გრძნობით მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო გაერთიანდება და ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებთ ერთმანეთს. დღევანდელი დღე, ტკივილიანი დღე, აფხაზეთის დაკარგვის დღე, ეს არის ქართული საქართველოს ისტორიის ყველაზე მტკივნეული ღია ჭრილობა, რომელიც არ შეხორცდება, სანამ არ მოხდება საქართველოს გამთლიანება. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სკოლის დირექტორს, ქალბატონ ლელა ახსაბაძეს, პედკოლექტივს, ბავშვებს, რომლებმაც შესანიშნავი ტკივილიანი კომპოზიცია გვანახეს, მიგვაახლოვეს აფხაზეთთან და გაგვახსენეს, თუ რაოდენ დიდი ტკივილია და რომლის დავიწყება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ერთი მინდა ვთქვა, რომ საქართველოს მხოლოდ და მხოლოდ სიყვარული გააერთიანებს. დღევანდელი ღონისძიება საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთ ტრაგიკულ მოვლენას, ქართულ-აფხაზურ კონფლიქტს მიეძღვნა. ბავშვებმა მოძიებული მასალების, ინფორმაციის, ფოტომასალების საფუძველზე მე-10 კლასის მოსწავლეები შეეცადნენ სცენური სახით წარმოედგინათ ქართულ-აფხაზური ურთიერთობები. გამოეხატათ ის ტკივილი, რაც 25 წელია აწუხებს საქართველოს, და გამოხატეს აფხაზეთის მონატრების დაბრუნების სურვილი და რაც მთავარია, შეეცადნენ ეჩვენებინათ ის მიზეზები, რამაც ეს კონფლიქტი წარმოქმნა. დღევანდელმა ღონისძიებამ დაგვანახა, რომ ეს არის ის თაობა, რომელიც ერთიან საქართველოში აფხაზეთთან ერთად შეძლებს ძლიერი საქართველოს აშენება. ვარ ამ პროექტის მონაწილე. 25 წელი გავიდა აფხაზეთის ომის შემდეგ და ეს ჩვენთვის ძალიან ტკივნეული თემა იყო, ამიტომ გავაკეთეთ ღონისძიება. იმედია ყველას მოგეწონა და ყველას მადლობა მომზადებისთვის. პროექტის ქალთა კოალიცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ქალთა და გოგონათა უფლებებისთვის ფარგლებში ქალაქ მარნეულში შეხვედრა ჩატარდა.
გენდერული თანასწორობის პრობლემები ქვემო ქართლში. განსხვავებული შესაძლებების მქონე ქალთა და გოგონათა მიმართ საერთაშორისო მიდგომებისა და მათი საჭიროებების შესახებ შეხვედრა გაიმართა. დღევანდელი შეხვედრა იმართება პროექტის ქალთა კოალიცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალთა და გოგონათა უფლებებისთვის ფარგლებში, რომლის ფინანსური მხარდამჭერია ქალთა ფონდი საქართველოში. როგორც იცით, ამ პროექტში გაერთიანებული ვართ ქალთა ორგანიზაციები, ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია „ქალი და სამყარო“, საქართველოს აზერბაიჯანელი ქალთა კავშირი და სომეხი ქალების საქართველოს მოქალაქეები. დღევანდელი შეხვედრა დაკავშირებულია საკითხთან გაეროს კონვენცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებთან დაკავშირებით და აი სახელმწიფოს ვალდებულებები. რა პრობლემები აწუხებთ მარნეულის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, განსაკუთრებით კი ქალებსა და გოგონებს, და რას თავაზობს მათ ადგილობრივი თვითმმართველობა? სწორედ ამ საკითხების შესახებ მსჯელობდნენ შეხვედრაზე, რომელსაც ადგილობრივი მუნიციპალიტეტის, მერიის, სოციალური სამსახურის, სახალხო დამცველის, ქვემო ქართლის აპარატის, მედიის, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. ესეთი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია, მინდა რომ ხშირად იმართებოდეს, გამომდინარე იქედან, რომ სხვა შემოპირებიც, რომლებიც სახლიდან გარეთ არ გამოდიან, რაღაცების გამორჩენიათ თუ რაღაცა პრობლემები არ უნდათ რომ გამოაჩინონ, მინდა რომ გამოვიდნენ ყველა საზოგადოებაში ხშირად და მეტი ურთიერთობა ჰქონდეს საზოგადოებასთან და მეტად პრობლემებიც ამით უფრო მოგვარდება და თუნდაც პანდუსები იყოს, ეხლა ნელ-ნელა კეთდება კი რაღაცები, მაგრამ მეტი საჭიროა რომ გაკეთდეს უფრო მეტი, იმიტომ რომ როცა გზის პრობლემა არ არის, არ გეზარება სადმე გასვლა და უფრო მნიშვნელოვანი და კარგია ჩვენთვის. თანხდებით იმაზე, რომ საკმაოდ სერიოზული პრობლემა და საკითხია და ყველა სექტორი უნდა ჩაერთოს, რომ ეს საკითხი ისე გადაწყდეს და ამ ადამიანებს, ქალებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებს განსაკუთრებით ისე მოუგვარდეთ პრობლემები, რომ ღირსეულად იქცნონ თავი, ჩართონ საზოგადოებრივ საქმიანობაში, მათ დასაქმებას შეეწყოს ხელი და მათი სოციალური საკითხების მოგვარება. აღნიშნული პროექტი ორ მუნიციპალიტეტში, მარნეულსა და ბოლნისში ხორციელდება. მისი ფინანსური მხარდამჭერია ქალთა ფონდი საქართველოში. მარნეულელი თეონა ბენდელიანის დასახმარებლად მარნეულში სისხლის გადასმის აქცია ჩატარდა. გაიღეს სისხლი და შეიტანეს საკუთარი წვლილი ახალგაზრდა გოგონას სიცოცხლის გადასარჩენად. 18 წლის ასაკიდან ზემოთ ნებისმიერ მსურველს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა საქველმოქმედო აქციაში. თეონა ბენდელიანს ავთვისებიანი სიმსივნე აღმოაჩნდა და მას სასწრაფოდ ესაჭიროება ძვირადღირებული მკურნალობა გერმანიაში, რაც 77,000 ევრო ჯდება. თითოეული ლარი მისი სიცოცხლის გადასარჩენად წინ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია. მარნეულში თეონა ბენდელიანის დასახმარებლად ტარდება სისხლის უანგარო დონაციის აქცია. ამ მხრივ მარნეულის რაიონი გამოირჩევა, აქტივობა არის მაღალი და მინდა თითოეულ დონორს გადაუხადო მადლობა აქციაში მონაწილეობისათვის. გავიღეთ სისხლი და დაეხმარეთ და თქვენც მოგიწოდებთ, რომ გაიღოთ სისხლი და დაეხმაროთ ესეთ კეთილშობილ ადამიანებს.